გავაფორმეთ ურთიერთთაამშრლობის მემორანდუმი ზუგდიდის ბოტანიკურ ბაღთან. მემორანდუმის ფარგლებში გათვალისწინებული არის ბოტანიკური ბაღის ტერიტორიაზე აფხაზეთის კუთხის მოწყობა, რომლის მთავარი მიზანი არის აფხაზეთის როგორც საქართველოს განუყოფელი ნაწილის, ასევე მსოფლიოში ერთ-ერთი ულამაზესი კუთხის პოპულარიზაცია. სხვა მნიშვნელოვან ღონისძიებებთან ერთად გათვალისწინებული არის ეკოცნობიერების ამაღლების მიზნით მწვანე დიპლომატიის კლუბის შექმნა, რომელშიც გაერთიანდება ახალგაზრდები მდინარე ენგურის ორივე მხრიდან, რაც ურთიერთობისა და ნდობის აღდგენის კუთხით ერთ-ერთი კიდე წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. აღნიშნული მემორანდუმის ფარგლებში პირველი პროექტი განვახორციელეთ, რაც მოიცავს ალპინარიუმის მშენებლობას. მცენარეები წარმოდგენილია, რომელიც დამახასიათებელი არის აფხაზეთის ალპურ ზონაში. ჩვენი თანამშრომლების ნაწილი არიან აფხაზეთელები და ეს არის ერთ-ერთი კარგი მოტივაცია იმისი, რომ ჩვენ ვითანამშრომლოთ მომავალში.